Ah, é verdade. Papa, ის ადგილო გადაქრილია ჭავჭავაძე და ჩვენ კიდე გადაქრილია ჭავჭავაძე. და ამიტომ შემოვლითი გზებით უნდა ავიდეთ, ხო? ხო. ეხა მოკირწყულ ქუჩაზე რო ავალთ იმას რა ქვია, ბებო? ჭავჭავაძე. არა, ბარაზის ხევით უნდა ავიდეთ. კი. აბა კიდე რას გვეთქვი საინტერესოს? ბავში რო ვარ, დაძლები. 10 градусия, да я сам вентилятор вообще. Baby, а чей шельни механизинти кондицион вентиляция бачаке. Апча гуртия, мойцабебо. Ай чалке. Чарте, гагрилеби система? Гагрилеби система чалке. Мара пачрები როგი აკვათ ყაში, пачრები უნდა ამოწიოთ. ამოწიო. ფანჯარა ამოწიე. მეც უნდა ამოწიო მაშინ. და ხა ვიქნებით სრულ სიგრილეში. იცი რა, აბა კოლექციონერი თუ შევაჯიბრებს თუ ვენტილატორი. შევაჯიბროთ, რომელი უფრო მაგრა გააგრილებს? აი, ამან გააგრილებს უფრო მაგრა. როგორ ბზუის არა შენი ვენტილატორი? ბზიკია და იმიტო. რატომას ყავს ბზიკი ვენტილატორი? შენ რატო გადამწვარი ვენტილატორი? არა, მე გადავაგდე ის გადამწვარი და ეხა სამსახურში ახალი ვენტილატორი მაქვს. ესე მოკუება. არა ბებო, შენ თავს ფიცავ, ახალი ვიყიდე, მობძალდი და თუ გინდა ნახე. 4 სიჩქარიანია. ძალიან არაგრილებს, მაგრამ იმას ჯობია რა ციხო. რა ადგილია ესე იგი? ჭავჭავაძე. ჭავჭავაძეზე ავდივართ, მაგრამ ვარაზის ხევით ავდივართ, ხო? გადათხარეს ჭავჭავაძე და ისეთ დღეში ვართ, ესე იგი, დათუნას ბაღთან რომ მივიდეთ, იმხელა წრე უნდა დავარტყათ. და მერე ბებომაც სამსახურში იმხელა წრე უნდა დაარტყას რომ მივიდეს, ხო ბებო? ვინ გინდა ყველაზე მეტად ბაღში რომ დაგხვდეს? არა, ვინ არა ჯერ ბაღში. როგორ არა, ეხა იმდენი ბავშვები იქნებიან მისული. არა. ნაზი და ხატია ჩაგეხუტებიან. რომელი გაგიხარდება ყველაზე უფრო ნიტა რომ დაგხვდეს თუ რომელი? არა, ვინ არა ჯერ. ჯერ არავინ არ არის. ჯერ არ ჩვენ არ მივსულართ, სანამ მივალთ იქ იმდენი ბავშვები შეგროვდებიან. შენ რომელი აქტივობები მოგწონს ყველაზე მეტად, ბებო, რომელი თამაშები? კაჩოს არ მომწონს. დაცა და სურათი ქცევა და ბაგაჟია. ბაგაჟია? ლოგი მამას ახლში სვატყავს. ვის, ბებო? არავი. ვის დაერახება იმას? როგორ შეიძლება, უნდა უთხარ, როგორ შეიძლება ბაღში ჯგუფში დარტყმა? ჩვენ ყველანი ძმაკაცები და მეგობრები ვართ, ხო ბებო? ეთყვი? ო და მაგ გიორგი მაგას ახლისი. იქ ვაკაჟი შინდა ჩავლეს. აბრე ბუბრებში. უიმე. აბრე ბუბრებში. უბრალოდ ბაბე. ო მე დაიბი გავსო ბაბე აგავ ცხვირიანი. გიორგი მამას ახლისე. ესე იგი გიორგი მამას ახლისე არ მოგწონს, შენ ცუდად იქცევა? არ მომწონს. როგორ იქცევა ბებო? მე დათა მომწონს და გიორგი მამას ახლისე კიდე არ მომწონს. დათა შენი ძმაკაცია? კი და დემეტრეს არ მომწონს. რატო ბებო, რას აკეთებენ? რას აშავებენ? აკამენ ესე და უგავენ სახლებს კუბიკებით. აა, აშენებულ სახლებს ანგრევე? მერე რა უჭირს, ხან დაანგრევთ, ხან ააშენებთ. უთხარი, ეხა დავანგრევთ, ეხა ისე ვავაშენოთ. მერე ყველანი ერთმანეთს მიეხმარებით და ისე ააშენებთ. თქვით, მოვედით. ტასუნა და ელენე სახლთან გავივლით ეხლა. კი რა იქნება, ნეტა მოსული? აი, ტასუნა და ელენე სახლი. ხო. ახსოვს რომ ხელანაწვის ხე ქონდათ, შე რო ითამაშე.
სოფო და კირა იქნებიან მოსული? აღარია რაც ერთი ბავშვი. ესეთი სოფოს ახალი ტელეფონი ნახეშე? არინა. არა, დღეს რომ მიყვარ. უთხარი დამათვალიერებია შენი ახალი iPhone-იო. 8 პლუსი ვიყიდეო და არის ამბავში რა. ისეთი კამერა აქვს და გადამაღებია სურათი, თქო უთხარი. ან გადამიღე სურათი და იას გადაუგზავნე ერთი როგორი ბიჭი ვარ მაგ შენ ახალ კამერაში, თქო. ეტყვი? აბა სად მოведით? რა ქვია შენ ბახს? ა? ამბანელა. ამბანელა ბახში მოведით. აბა, დაუქნია მაყურებელს ხელი? კარკად ბძანდებოდეთ უთხარი. Da-da-da-da! Da-da-da-da!